საგაზაფხულო სამუშაოები იწყება მიწის ნაკვეთების დასამუშავებლად რეგიონებში სასოფლო სამეურნეო ბარათები რიგდება. ამ ბარათებით გლეხები 100-დან 640 ლარამდე ოდენობის დახმარებას იღებენ. თანხა კი ნაკვეთის ფართის მიხედვით გაიცემა. შესაბამისი პროგრამისთვის სოფლის მეურნეობის სამინისტროდან 180 მილიონი ლარია გამოყოფილი. სწორედ აუთვისებელი მიწები საქართველოში ისე ვიხვდება. ცირემიწიანი გლეხის სტიმულირებისთვის სასოფლო სამეურნეო დანიშნულების ფართობებს სახელმწიფო უსასყიდლოდ ამუშავებს. გაზაფხულზე სათესი მზად უნდა იყოს. გლეხი ახლა იმაზე ფიქრობს, საჭირნახულოდ რომელი კულტურა დათესოს. მე მინდა სიმინდი დავთესო ახლა წელს. ვაპირებ სიმინდი გავაკეთო, გექტარზე მე მგონი 7-8 ტონა უნდა მივიღო. ეს ისეთი პერიოდი არის ახლა, როცა გლეხს ფინანსურად უჭირს შემოსავალი ახლა არ არის ფაქტიურად. და ზუსტად ამ დროს უნდა ბიძგი, ფინანსური ბიძგი მოსახლეობას. თორემ მე გაზაფხულზე რომ გავალ ზაფხულში, მაშინ უკვე ფინანსები თავისთავად გამოჩნდება, მოსავალი იქნება, რამე იქნება. 640,000 მესაკუთრე, ვინც 5 ჰექტარზე ნაკლებ მიწას ყოფს ნაკვეთის დასამუშავებლად სასოფლო სამეურნეო ბარათების. დახმარების ნაწილი სათესლე მასალასა და სამეურნეო საქონელსაც მოხმარდება. მომსახურების ღირებულება მიწის ფართის მიხედვით 100-დან 640 ლარამდე ფასდება. ხნათესვის პროცესს კონსულტაცია სპეციალისტები გაუწევენ. თუ ყველაფერი ნორმალურად იქნება, გათვალისწინებული გლეხი 1 ჰექტარზე მიიღებს 8-დან 10 ტონამდე სიმინდს. აი ჩვენ ვავიღოთ ახლა წლევანდელი ბაზრის ფასი იყო 50 თეთრი 1 კილოგრამი სიმინდის ფასი. ანუ 8 ტონაც რო ავიღოთ და 50 თეთრად გლეხმა გაყიდოს, გლეხის შემოსავალი იქნება 4000 ლარი. საყოველთაო ხნათესვას დღეს კონკრეტული ამოცანა აქვს. მას სოფელს გლეხი უნდა დაუბრუნოს. სახელმწიფოს მიერ მიცემულმა ეკონომიკურმა ბიძგმა კი მცირე ფერმერი უწყვეტ სასოფლო სამეურნეო ციკლში უნდა ჩააბას. პროცესში, რომელიც გრძელვადიან პერსპექტივაში ქვეყანას აგროსამრეწველო დამოუკიდებლობას მოუტანს. მარტო ამად ღირდა, აი ამ სიხარულად ღირდა ამის გაკეთება, რომელსაც ფასი არ აქვს. ამას ვერ შეაფასებ. ეს 180 მილიონი დაჟე თუ 700 მილიონი დაჟე. ეს თელ საქართველოში იქნება და იქნება 650,000 ადამიანთან მისული გამართული გამარჯობა ნათქვამი ჩამორთმეული ხელი მათთვის იმედის მიცემა, მათი მოუბრუნება უკან სოფლად და ის ვინც გამჯია და ვინც გადაწყვეტს რომ წამოყვეს, ეს იქნება მრავალწლიანი ციკლი. იმის მიუხედავად რომ სასოფლო სამეურნეო პროგრამას სახელმწიფო აფინანსებს, ხელისუფლება მას სოციალური დახმარების სტატუსს არ ანიჭებს. გლეხთან პარტნიორული ურთიერთობით სახელმწიფო ძლიერი სოფლის ხილვას უწევს. სოფლისა, რომელიც დახმარების მოლოდინში აღარ იცხოვრებს.